Pirouši memida kanmotskhadorits vats moxta 2008 წლის აგვისტოში ეს იყო ჩვენი ქვეყნის ჩვენი ერის ტრაგედია და ამ მომის შედეგებს დღესაც ვიმკით და სამწუხაროდ ის ჭრილობა ის იარა ჯერ კიდევ არ არის მოშშებული და მემინდა გითხრათ რომ მე კეთს ვიხრი ამ მომში დაღუპული თითოეული ჯარისკაცი თითოეული გმირი ვაჟკაცის წინაშე და ჩვენ სახელმწიფო ყველაფერს გავაგებთ რომ მათ ოჯახებს ბოლომდე ხარში დაუდგეთ ეს არის ჩვენი პირდაპირ ვალდებულება და ჩვენი მოვალეობა მე ამ სულს უბრალოდ დღეს ომის გამომწვევ შედეგებზე ვისაუბრო ვისაუბრი იმის თაობაზე თუ როგორ შეიძლებოდა ამ ომის თავიდან აცილება მაგრამ ფაქტია რომ ჩვენ მართლაც წინა ხელისუფლების სააგაშვილის ხელისუფლების გაუაზრებელი პოლიტიკის შედეგად ამ ომის თავიდან აცილება ვერ შევძელით და მივიღეთ ის რაც მივიღეთ მივიღეთ დაკარგული ტერიტორიები მივიღეთ დაკარგული კოდორი დაკარგული უამრავი ათეულობით სოფელი შიდა ქართლში და მივიღეთ ათასობით და თეთასობით იძულებით გადაადგილებული დევნილი რომლებიც ჩაასახლეს რომლებიც დღესაც საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში ცხოვრობენ ეს არის ის ძიმე შედეგი რაც ჩვენ მივიღეთ და დღესაც ჩვენი ქვეყანა ფეხზე ვერ დადგა სწორედ ამ ომის შემდეგ ძიმე დარტყმა განიცა ჩვენმა ეკონომიკამ ჩვენი ქვეყნის ზოგადად მოსახლეობამ ეს იყო ძალიან ძიმე ფსიქოლოგიური ტრავმა ჩვენი ჯარისთვის დანარჩენზე აღარ მინდა ვისაუბრო ის რაც ვიხილეთ ჩვენმა ამ დღეებში 2008 წელს ეს იყო კატასტროფა ეს იყო ტრაგედია ჩვენი ქვეყნის ისტორიაში